შიმშილოს 13 შიცი დაავადებული პატიმარი და ის 5 პატიმარი რომელიც შიმშილობა დაიწყო 3 დღის წინ და მათ შორის 2 არის მოთავსებული კარცერში. რა აქვს ცირთადი მათ? დავლაშერიძე და ჩიჩულა. მოთხოვნები რა არის? პირველ რიგში ეხება იმ 23 თანამშრომლის დაუყოვნებლივ დათხოვნას სამსახურიდან, რომლებიც არა ერთი, ორი ან ათეული, არამედ მთელი ზონის მიერ არის მხილებული თითოეული მათგანი. ზოგი წამებაში პატიმრების, ზოგი ცემაში, ზოგი ღირსების შემლახველ მოპყრობაში. ანუ პატიმრები მზადარიან, რომ მათ მიმართ თუ კი რამ სამხილი არსებობს, კონკრეტულად ინფორმაცია მიაწოდონ ადმინისტრაციას და საჯელასულების დეპარტამენტს. Thank you.